30-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება იმოქმედა თუ არა სამართლებრივად სწორად შეწყალების კომისიის ყოფილმა თავმჯდომარემ, რა წესით უნდა დაიკითხონ მოწმის სტატუსით პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, თავდაცვის მინისტრი, რომელთაც როგორც ელისაშვილი, ალეკო ელისაშვილი ამბობს, იცოდნენ შესაძლო კორუფციული დანაშაულის შესახებ. იურისტი სოფო ხორგუანი უპასუხებს 30-30 შეკითხვებს. სოფო, მოგესალმები. სოფო, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. Сопо, Алеко Елисашвилис умძიმესი ბრალდებებია თემა, როგორც მიხვდი, რომის მიხედვითაც ქართული ოცნების გავლენიან მაღალჩინოსნებს ის ადანაშაულებს ეწოლასა და პატიმრების თანხის სანაცვლოდ შეწყალების მოთხოვნის გამო, გამოძიება დაწყებულია და ამ შემთხვევაში კვე თქვენი როგორც იურისტის შეფასება მაინტერესებს. რას ნიშნავს, როდესაც შეწყალების კომისიის ყოფილი ხელმძღვანელი სავარაუდო კორუფციულ გარიგებაზე საუბრობს, ან გარიგებებზე? ჯერჯერობით ეს მხოლოდ ნიშნავს ვარაუდებს, სანამ გამოძიება მიმდინარეობს და სანამ არ უცით გამოძიების შედეგები, ეს არის მხოლოდ ვარაუდები, სხვას არაფერს ნიშნავს. თანამდებობაზე ხარ თუ თანამდებობის გარეშე ხარ, როცა აკეთებ რაღაცა განცხადებას და ამის საფუძველზე იწყება გამოძიება, ეს ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ დაწყებულია გამოძიება. ჩვენ არ ვიცით რეალურად ეს იყო თუ არ იყო და ამიტომ მე ფიქრობ, რომ ჩვენც რომ არ მოვახდინოთ რაღაცა ზეწოლა გამოძიების პროცესზე და რაღაცა ზეგავლენა მოვახდინოთ, ჩვენც მივცეთ უფლება მას პროკურატურას გამოიძიოს ეს, მით უმეტეს საქმე ეხება რაღაც ისეთ რაღაცა თემას, სადაც თითქოს, არ ვიცი, ეს ხო ვარაუდებია მხოლოდ, ჩართული არ არის მაღალჩინოსნები და მაღალჩინოსნებმა იცოდნენ, მოკლედ ეს ჯერჯერობით დღეს, როგორც არ უნდა შევაფასოთ, ეს მხოლოდ არის ვარაუდები და სხვა არაფერი. სოფო, დიახ, სამართლებრივად საინტერესო თქვა, რამდენად სწორად იმოქმედა შეწყალების კომისიის ყოფილმა თავმჯდომარემ, ანუ თუ ამ თანამდებობაზე მუშაობისას დანაშაულის შესახებ ინფორმაციას ფლობდა, ანუ როგორ უნდა მოქცეულიყო ალეკო ელისაშვილი იმ მომენტში და იმ დროისთვის? ცეთრა თანამდებობაზე ხარ თუ არა ხარ, ამას არ აქვს მნიშვნელობა, როცა ინფორმაცია გაქვს დანაშაულის შესახებ, დანაშაული უნდა შეატყობინო. აქ არის საუბარი იმაზე, როგორ შევატყობინე, ანუ ჩაითვლება თუ არა მოუყევი ვიღაცას ამის შესახებ, ჩაითვლება თუ არა შეტყობინებად. ცეთრა მე როცა თანამდებობის პირი ვარ და მივდივა როგორც თანამდებობის პირი, მაგალითად რაღაც არ ვიცი, პარლამენტის წევრი მივდივარ და ინფორმაციას ვაწვდი როგორც პარლამენტის წევრი, მთავარ პროკურორს, ამ მთავარ პროკურორს მოადგენ როგორც მთავარ პროკურორის მოადგენს ამ მთავარ პროკურორს, ეს შეიძლება ჩაითვალოს ინფორმაციის მიწოდებად. მაგრამ მე მოქალაქე ვარ, მივდივარ რაღაც ამბავს უყვები, თუნდაც თანამდებობის პირს, ეს არ ითვლება შამბის შეტყობინებად, იმიტომ რომ ეს არის, როგორ გითხრათ, ახლა მე ვიცნობ დავით უსუფაშვილი, ეს არ ითვლება ამბის შეტყობინებად, ამბობ თქვენ. ალეკო ელისაშვილი ამავდროულად აცხადებს, რომ მან პრეზიდენტს მიაწოდა ინფორმაცია, შეხვედრას ესწრებოდა ადმინისტრაციის უფროსი და კიდევ ერთი ადამიანი. ანუ ეს რამდენად არის საკმარისი? ის ასევე აცხადებს, რომ იმყოფებოდა პროკურატურაში, მართალია ის მიყვა, მე მგონი, ერთ-ერთ მოქალაქეს, როგორც ჩვენთან გუშინ განაცხადა პირდაპირ ეთერში, და შემდეგ შეხვდა მთავარ პროკურორს შემთხვევით, შეიძლება ასე ითქვას, იქიდან გამომდინარე, რომ მთავარმა პროკურორმა მისი გაცნობა მოისურვა და ამის შემდეგ ავიდა, როგორც ელისაშვილი ამბობს, მასთან კაბინეტში და ასევე ეს ინფორმაცია ბადაშვილსაც მიაწოდა. ანუ აქედან გამომდინარე, არის თუ არა ეს მოცემულობა საკმარისი იმისთვის, რომ საქმის წარმოება დაიწყოს? მოდით, პრეზიდენტს რომ მივაწოდო მე ინფორმაცია, პრეზიდენტი არ არის ის, ვინც გამოძიებას საწარმოებს, ან გამოძიებაზე ზედამხედველია. ან ვინც გამოძიებას უშუალოდ ატარებს, შეიძლება ამბავი მოუყვე გამომძიება, ანუ პრეზიდენტს, ხო? ისეთ რიცი თქვა მე და მე გეტყვით, მე როგორ მოვიქეცი, როდესაც მე რამდენიმე თვის წინ მქონდა რაღაც კონკრეტული ინფორმაცია, ასევე რაღაც კონკრეტულ კომპანიას, რომელიც თვის გარიგებაში იყო, რაღაც მაღალჩინოსნები ფარველობდნენ ამას და რაღაც საბუთები შევაგროვე, სანამ საბუთები არ შევაგროვე, სანამ რაღაც მტკიცებულებები არ მოვიპოვე, არ მისაუბრე ამაზე. როგორც კი მტკიცებულებები რაღაც საკმარისი ჩემის აზრით მოვაგროვე, წავედი ფინანსთა სამისრო საგამოძიებო დეპარტამენტში და წერილობით შევიტანე განცხადება, ხელი მოვაწერე ამას. და ამის შემდეგ უკაცრავად, ამის შემდეგ გავაკეთე ასევე საჯარო განცხადება, ბრიფინგი ჩავატარე და ვთქვი, მე დავით უსუფაშვილს ძალიან კარგად ვიცნობ. ვიცნობ თინა ხიდაშელსაც, ვიცნობ ძალიან ბევრ მინისტრს, ძალიან ბევრ დეპუტატს. მე არ წავსულარ მათთან სალაპარაკოთ. მე ჩავთვალე, შემეძლო მეც მიუსულიყავი დავით უსუფაშვილთან და მომეყოლა ამის შესახებ. მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არ არის სამართლებრივად სწორი გზა. მე ისე მოვიქეცი, როგორც მიმაჩნია სამართლებრივად სწორი. მე შევიტანე განცხადება, დავწერე განცხადება, ხელი მოვაწერე ამ განცხადებას, ხო, და ამის შემდეგ ვიყავი დაკითხვაზე, მისული სხვათაშორის გამოძიება დაიწყეს, დამიბარეს და მე მივეცი ახსნა განმარტებები. საუბარი ასევე ხება მაღალჩინოსნებს. მე არ ვიცი გამოძიებასაც წავა, სადამდე მივა, არ დამიმალავს ეს ამბავი. ხვდებით, რას ლაპარაკო? მე მიმაჩნია სამართლებრივად სწორი გზა არის, როდესაც მიდიხარ და წერ განცხადებას და მე ამაზე პასუხსაც აგებ და მე აკეთებ, ანუ შესაბამისად, რომ პროცედურებში
ეთერში იღებ მონაწილეობას. მე ასე მოვიქეცი. Სოფო, საბუთები შევაგროვე, აცხადებთ თქვენ. ასე შემდეგ ჩდება შეკითხვა, ანუ თქვენ ვალდებული იყავით შეგეგროვებინათ საბუთები და გარკვეული თქვათ მტკიცებულებები წარგედგინათ საგამოძიებო უწყებისთვის თუ საგამოძიებო უწყება არის ვალდებული რომ ამ ტიპის თქვათ გარკვეული ტიპის მტკიცებულებები მოიძიოს ამა თუ იმ საქმესთან დაკავშირებით. იცით რა, მე ეს იყოს ჩემი კეთილება, მე შემოძლებრად მიხსულიყავი დამეწერა განცხადება და მე თქვა რომ კონკრეტულად აი ამ კომპანიამ დაუშვათ ამ მეორე კომპანიას რომელიც იღებს ბიუჯეტიდან ფულს არ უხდის თანხას და მე მაქვს ეჭვი ამის და ამის საფუძველზე რომ ეს კომპანია ბიუჯეტის თანხებს არამიზნობრივად ხარჯავს, რაღაც მტკიცებულება ხონდა წარმომედგინა. ესე დავდგილოთ, თქვა მე ეჭვი მაქვს რომ სადღაც ვიღაცა რაღაცას აკეთებს. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება ამაზე დაიწყო გამოძიება, მაგრამ იქ შეწყდებოდა. მე მეტი ინფორმაცია მოვაგროვე და ეს მეტი ინფორმაცია მივაწოდე. გამოძიება დაიწყო ფაქტზე. ფაქტია, მე ასე მოვიქცეოდი, მიმაჩნია ასე უნდა მოვიქცე. ეხლაც მაქვს რაღაც ინფორმაცია ფინანსთა სამინისტროში, რომელიღაცა მაღალ ჩინოსნის რაღაც ქმედებაზე. ჯერ არ ვლაპარაკო. მე შეიძლება წავიდე და ამის შესახებ ვუჩურჩულო დავითუსუფაშვილს. ვიცნობ დავითუსუფაშვილს, რომ თხოვა შეხვედრას, შეხვედრა ალბათ შემხვდება. შეიძლება პრეზიდენტი შემხვდეს, მაგრამ ამას არ ვაკეთებ. როგორც კი რაღაცა უფრო მეც ჩემთვის სარწმუნოს მოვაგროვებ, წავა დავწერ განცხადებას და ამ პროკურატურას მიმართავ, ამ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიების სამსახურს. მე მგონია, რომ ჩვენ ადამიანს არ მჭირდება არც თანამდებობა, მე მოქალაქე ვარ, მაქვს ამის უფლება და როგორც კი მაქვს ინფორმაცია, რომ რაღაცა დანაშაულთან შეიძლება მქონდეს საქმე და რაღაცა ეს ჩემთვის სარწმუნო არის, მე მივალ და შევატყობინებ ამ დანაშაულის შესახებ ინფორმაციას. გასაგებია, სოფო, პრეზიდენტის გარდა ალეკო ელისაშვილი ასევე მოითხოვს დაიკითხონ თავდაცვის მოქმედი მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე. ამბობს, რომ თქვათ მათაც მიეწოდა დანაშაულის შესახებ ინფორმაცია. კანონის მიხედვით საინტერესოა თქვათ რა პროცედურების გავლა საჭირო იმისთვის, რომ დაიკითხოს პარლამენტის წევრი აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი და როგორც ხდება პრეზიდენტის დაკითხვაზე დაბარება. ხო, ეს გასაუბრები, კი, გასაუბრება და დაკითხვის რაღაც განსაკუთრებული რაღაცა პროცედურები არ არსებობს. ერთადერთი რა პრაქტიკაც არის ეს პროკურატურაში, ახლა რასაც ხედავთ რა პრაქტიკაც არის დღეს, როგორც მოქმედებენ პროკურატურის გამომძიებლები, არის ის, როცა პარლამენტის წევრს ეხება მაგალითად, უბრალოდ ატყობინებენ, იქ მიდიან, ატყობინებენ, რომ ჩვენ გვინდა თქვენთან გასაუბრება და უბრალოდ იქ მიდიან, კი არიბარებენ პროკურატურაში, ანუ საგამოძიებო ორგანოში კი არიბარებენ, ამით ადგილზე მიდიან და იქ ესაუბრებიან. ეს როცა რაღაცა დღეს ასეთი პრაქტიკა მოქმედებს, თორე რაღაცა განსაკუთრებული იმისთვის, რომ ვიღაცა მოწმის საქმე დაკითხო, რაღაც განსაკუთრებული პროცედურები არ არის საჭირო. უბრალოდ ეს არის, ასე მოდი ჩავთქვათ, რომ კეთილი ნება, როდესაც ისინი უბრალოდ იქ ადგილზე მიდიან და ამის შესახებ ატყობინებენ. ეს პროცედურებს რაც შეეხება. და თუ ეხა თუ ვიღაცა უარს სიტყვის და ხა თუ ეხა თეორიულად დაუშვათ ესეთი რაღაცა, რომ დაუშვათ დავითუსუფაშვილმა თქვა, რომ მე არ მიდა და არ ვითანამშრომლებ და არ გიპასუხებთ კითხვებზე და რაღაცა, მაშინ სხვა პროცედურა, მაშინ სხვა, რა თქმა უნდა, იძულებაზე ჩავაპარო. იმ შემთხვევაში, სოფო, სამაგებრივად მაინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მას უბრალოდ არ ახსოვს მიაწოდა თუ არა ინფორმაცია მას ალეკო ელისაშვილმან, თინახიდაშელი, როგორც ვიცით, იმ ამერიკის შეერთებულ შტატებშია ვიზიტი და მისი ოფიციალური კომენტარი ჯერჯერ ყოველ შემთხვევაში არ გავრცელებულა. პრეზიდენტის ადმინისტრაცია კი ამ დრომდე დუმილს არ არღვევს. თუ თქვათ, არც ერთმა დასახელებულმა პირმა არ დაადასტურა, რომ მას რაიმე ინფორმაცია ჰქონდა დანაშაულის შესახებ. აი ასეთ შემთხვევაში საინტერესოა, როგორ შეიძლება, რა სცენარი შეიძლება განვითარდეს მოგვლენები. კი, შეიძლება დაადასტურონ, თუნდაც რომც არ დაადასტურებენ, თუ არ დაადასტურებენ, მოთ ასეთ რამეს ვიტყვით, რომ მხოლოდ მოწმეების ჩვენები, ჩვენ ახლა მაღალ სტანდარტებზე ვლაპარაკობთ და დღეს ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ გვაქვს სხვა პროკურატურა და ასეთი განცხადება, ესეთი პოზიცია გვაქვს, ესეთი პოლიტიკა აქვს დღეს ჩვენ სამართალდამცველებს, რომლებიც ამბობენ, რომ მხოლოდ ერთი მოწმის ან ორი მოწმის და სამი მოწმის, თუნდაც მაღალ დობის მატარებელი მოწმის ჩვენების საფუძველზე არ უღებს გადაწყვეტილებებს. მხოლოდ მოწმის ჩვენება არ არის ერთადერთი საშუალება გამოძიებისთვის. გამოძიებას აქვს სხვა შესაძლებლობებიც და ადგინოს ჭეშმარიტება. ასე რომ მიუხედავად იმისა, მოახერხებს პარლამენტის თავმჯდომარე უპასუხოს კითხვებს თუ არა, ექნება თუ არა ეს კითხულება, გამოძიებს, საგამოძიებო ორგანოებს აქვთ შესაძლებლობა და საშუალება დაადგინონ ანუ დაადგინონ ჭეშმარიტება და გამოძიების პროცესი გამართულად წავიდეს. ასე რომ ეს არ არის ის თემა, რომელზეც შეიძლება ვინერვიულოთ დღეს. გასაგებია, სოფო, კიდევ ერთი შეკითხვა მინდა მოვასწრო ალეკო ელისაშვილის გარდა ზვიად ქორიძემაც დაადასტურა, რომ ასეც ურეკავენ როგორც კომისიის თავმჯდომარეს და თუ პატიმრების შეწყალებას თხოვენ. რასაც ზვიად ქორიძე არაჯანსაღ პროცესად მიიჩნევს. სამართლებრივად თქო, რა შეიძლება განიხილებოდეს ზეწოლად, ანუ სატელეფონო ზარი არის ეს, ამა თუ იმ პატიმრის შეწყალების შესახებ თხოვნა თუ მუქარ, ანუ რა, რაზე შეიძლება იყოს საუბარი. თუმცა მესმის რომ ეს შეკითხვა პირდაპირ ზვიად ქ
ხორძის თან არის მიმართული, მაგრამ მან დღეს ვერ მოახერხა ჩვენთან სტუდიაში სტუმრობა. სამწუხო რა, მე გეტყვით, მეც დამირეკავს, მგონი ზვიათან არის, მაგრამ ალეკოს ამბობ დამირეკავს და მიკითხავს მაგალითად პატიმარ გიაგუჩიანის შეწყალების თემა. მეც დამირეკავს და რამჯერ მიკითხავს როდის შეიკრიბებით შეწყალების კომისენტორ, ვიცი გიაგუჩიანის საქმე და მაწუხებს ეს თემა. არ ვიცი ხა შეიძლება ჩათვალოს თემურკო, შეიძლება ჩათვალოს ზვიათ ქოლიძე მან ჩაითვალა ალეკოლისაშვილი ზეწოთ, არ ვიცი. მე ერთი თემა არის, იმიტომ რომ თუნდაც დეპუტატი ურეკავდეს ალეკოლისაშ, ანუ მას კომისიის თავმჯდომარეს და თხოვდეს რაღაცას, ხდებით ეს დეპუტატს არ შეუძლია მოხსნა. პირდაპირ უშუალოდ ზეწოლათ ან მუქარად ჩავთვალოთ, ძალიან ძალიან რთული შესაძლებელია ესე. თქვენ რომ დაგირეკოთ თქვენმა დირექტორმა და დავალება მოგცეთ და გითხრას თუ ასე არ გააკეთებ, ასე უნდა გააკეთო, არ მაინტერესებს შენი აზრი, ეს შეიძლება ჩავთვალოთ ზეწოლათ, რომ მას შეუძლია თქვენი თავიდან გათავისუფლება. მე სახალხო დამცველის მოადგილე ვიყავი და ჩვენ ვუგზავნიდით ხოლმე, ჩვენთან მოდიოდნენ პატიმრების მშობლები და წერდნენ განცხადებას, ჩვენ არც გაკეთება შეგვეძლო, არ შეგვეძლო. სახალხო დამცველი იყო შეწყალების კომისიის წევრი, კანონის თანახმად მუდმივი მოქმედ წევრი. Да, ჩვენ უბრალოდ ვაგზავნიდით შეწყალების კომისიაში ამ დოკუმენტებს, შეიძლება რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ განეხილათ. მაგრამ ეს არ ეს ვერც ზეწოლა ჩაითვლებოდა და არც მუქარა ჩაითვლებოდა. ხო ხვდებით, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ რეკავდა და რა ტიპის ასე ვთქვათ, ინფორმაცია არის საუბარი. ძალიან დიდი მადლობა სწორედ. მადლობა თქვენ პირი. 2030 შეკითხვის იურისტი სოფო ხორგვანი პასუხობ და ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია 2030-ში დაგველოდით. Thank you.